ტერმინალი არის საერთო სამუშაო სივრცე, რომელიც უკვე 6 წელიწადია ოპერირებს საქართველოში. ტერმინალში თავმოყრილნი არიან სტარტაპერები, ფრილანსერები, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები და ასევე დიდი კორპორაციის თანამშრომლები, რომლებიც ახორციელებენ თავიანთ საქმიანობას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჯანსაღი გარემოს შექმნა, ამიტომ ერთ-ერთ ფილიალში, რომელიც იყო ძველი თეატრი, დადგა საჭიროება სავენტილაციო სისტემის გაკეთების და ამიტომ მივიმართეთ ბაუმერს. განხორციელებული სამუშაოების შემდეგ, კონკრეტულად კი 8 შეხვედრების ოთახში სამუშაო პროცესი ბევრად უფრო პროდუქტიული და ჯანსაღი გახდა. რა თქმა უნდა, ახლო მომავალში ტერმინალი და ბაუმერი ისევ ითანამშრომლებენ, ახლა უკვე სხვა ფილიალში. განსაკუთრებულად რთული ტექნიკური დავალება მივიღეთ ტერმინალისგან, სადაც მთავარი გამოწვევა არასტანდარტული პროექტი იყო. შენობაში არსებულ რამოდენიმე სამუშაო ოთახს ესაჭიროებოდა სავენტილაციო სისტემების მოწყობა. ზოგადად ბაუმერის გუნდი ამ ყველაფერს წინასწარ ითვალისწინებს პროექტირებისას და ეს ყველაფერი კეთება უშუალოდ მშენებლობის დროს. კონკრეტულად ტერმინალის ამ ფილიალისთვის მთავარი გამოწვევა იყო, რომ ჩვენი სისტემები უნდა მოგვერგო ინტერიერისთვის და არა პირიქით. საბოლოოდ ჩვენმა გუნდმა დააპროექტა და დაამონტაჟა სავენტილაციო სისტემები. ახლა უკვე სამუშაო ოთახებს თანაბრად და გამართულად მიეწოდება ჟანგბადი. ბაუმერის გუნდი მოხარულია ტერმინალთან თანამშრომლობით და ამ ურთიერთობის გაგრძელება მომავალშიც იგეგმება.